შესაძლებელია თუ არა ტვინის დაპროგრამება? კი, აბსოლუტურად და აი როგორ. ჩვენი ტვინი ბიოლოგიური კომპიუტერია. ის იმახსოვრებს, იმეორებს და ვითარდება იმის მიხედვით, რასაც ვასწავლით მას. დაპროგრამება იწყება აზრებით. ყოველი სიტყვა, რწმენა და ყოველდღიურობა ტვინში ახალ ნეირონებს და ახალ გზას ქმნის. ნეირონული გზა, რომელიც შენს ცხოვრებას შეცვლის. როგორ დავიწყოთ? აი, ხუთი წესი. პირველი, დასახული პროგრამის განმეორება. ტვინი სწავლობს ციკლით. მეორე, ვიზუალიზაცია, დასახე მიზანი, თითქოს ის უკვე შენია. მესამე, მოქმედება, ყოველი პატარა ნაბიჯი ტვინის ახალ კოდს ქმნის. მეოთხე, პოზიტიური ენერგია. მეხუთე, რწმენის ძალა. დაიპროგრამე თავი მიზნისთვის და მიზანიც სულ მალე მოვა შენთან. წარმოიდგინე, რომ შენ თავად ხარ შენი გონების პროგრამისტი. ყოველ დღე ან აშენებ მომავალს, ან იმეორებ წარსულს. არჩევანი შენია.